ჩვენ სინაშია ნინო შარაშენიძისა და უთარ ტატიშვილის თეთრი ორშაბათი. გადაცემი სპონსორია ქირურგის ეროვნული ცენტრის ბირთვული მედიცინის დეპარტამენტი, ციფრული პეტკატე, რომლის დახმარებით უმცირესი ზომის სიმსივნის აღმოჩენა შესაძლებელია. დიღომი, ჩაჩავას 7 577 119 119. მოგესალმებით, დღეს ორშაბათია და ჩვენი სამედიცინო გადაცემა თეთრი ორშაბათი კვლავ ეთერშია. ვინც ახლა შემოგვიერთდა, მინდა სრულ ორიოდე სიტყვით შეგახსენოთ დღევანდელი ცენი გადაცემის თემა. ხელ ამინდებში ყველასათვის ნაცნობია ქვედა კიდურების ტკივილი, სიმძიმის შეგრძება, დისკომფორტი. რას ნიშნავს ქვედა კიდურების ვენური უკვარისობა? ზოგადად სისხლძარღვების ეს იქნება ვენები თუ არტერიები, დაავადებები. როგორ შეიძლება მათი პრევენცია, როგორ ხდება დიაგნოსტირება და მკურნალობა? ამ თემაზე სასაუბროთ დღეს ჩვენი სტუმრები არიან ბატონი ლევან გოგლიაშვილი, ქირურგიის ეროვნული ცენტრის სისხლძარღვისა და ენდოვასკულარული ქირურგიის დეპარტამენტის ხელმძღვანელი და ბატონი გიორგი კუტივაძე, ქირურგიის ეროვნული ცენტრის სისხლძარღვისა და ენდოვასკულარული ქირურგი. მოგესალმებით ბატონებო, დიდ მადლობას მოგახსენებთ ჩვენთან სტუმრობისთვის. ძალიან სასიამოვნო საუბარი გველოდება, ალბათ წინ ძალიან საჭირო როტო. მინდა გითხრათ, რომ ჩვენი გადაცემა ძირითადად ეს არის შემეცნებითი გადარჩენა და ემსახურება მოსახლეობის ცნობიერების ამაღლებას, რომ მათ სწორად ამოიცნონ თავიანთი დაავადების სიმპტომები და დროულად მიმართონ ადეკვატურ ექიმს. ბატონ ლევან, დრო რო არ დავკარგო, მაშინ თქვენით დავიწყებ კითხვას და დაგისვამთ, რომელი დაავადებები მიეკუთვნება ზოგადად ქვედა კიდურების ვენურ უკმარისობებს. არა მხოლოდ ვენურს, არასწორი ტერმინი თქვი, ქვედა კიდურების სისხლძარღვების დაავადებას ასე ვთქვით. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. დიდი მადლობა. შეიძლება მიკროფონთან ცოტა ახლოს. დიახ. დიდი მადლობა, რომ გვეცემა საშუალება, რომ ესეთ ფართ აუდიტორიას ვესაუბროთ აღნიშნული პათოლოგიების შესახებ. მოკლედ, რომ აღვწეროთ სანამ დაავადებებზე გადავალთ, მინდა რომ ჩვენ მაყურებელს აუხსნათ ანატომიური თავისებურებები ქვემო კიდურის, რომ უფრო ორგანიზმის უფრო მარტივად გასაგები იყოს შემდგომ. რატომ მაინდა მაინც უფრო მეტად ქვედა კიდურები გვტკივა და არა ზედა კიდურები? არა, უფრო იმიტომ, რომ მარტივად გაიგონ იმ დაავადებების გამომწვევი მიზეზების შესახებ, რაზეც ჩვენ საუბრობთ. მოგეხსენებათ, რომ როდესაც გული იკუმშება არტერიებით, პერიფერიას, ანუ ქვემო კიდურებს, ზემო კიდურებს, ტვინს, გულს და ნაწლავებს და ელენთას და ღვიძს მეწოდება ჟანგბადით მდიდარი სისხლი. ეს არის არტერიებით მეწოდება და ამითაც გვზომთ ხოლმე პულსაციას, როცა ვისინჯავთ მაჯაზე, ქვემო კიდურებზე, საზარდულში, კისერში და ვენებით ბრუნდება სისხლი უკან გულისკენ. შესაბამისად, როდესაც ხდება არტერიების პრობლემა და არტერიული პათოლოგია აქვს პაციენტს, სისხლის მიწოდების პრობლემაა პერიფერიაზე და როცა ჩვენ ვსაუბრობთ ვენურ დაავადებებზე, ამ შემთხვევაში ვენებიდან გულისკენ სისხლის დაბრუნების პრობლემა პაციენტში და ზუსტად ამას, არტერიულ და ვენურ ქრონიკულ დაავადებებზე ვისაუბრებთ დღეს ჩვენ. ანუ იმ სისარღვებზე, რომლებიც ჟანგბადის მიაქვს პერიფერიას და რომლებიც უკან ბრუნდება სახლში, უკვე გაღარიბებული და შემდეგ ნაჯაბუნდეს ფილტრებში, ფილტრებში გამდიდეს ჟანგბადით, გადავიდეს წინა გულში, მერე გული შეიკუმშოს და ისევ დაიწყოს ეს ციკლი, როგორც ხდება ხოლმე ნორმალურ შემთხვევაში. დიახ. აი ეს ამ სწორედ ეს უდგას პრინციპად დაავადებების გაყოფას ქვედა კიდურების, არტერიების და ვენების დაზიანებით. რა არის, მაშინ დავიწყოთ პირდაპირ არტერიებით, რა არის ქვემო კიდურების არტერიული დაავადებები? როგორც ვიხდი ბატონო, მოგესალმებით, მიუსალმებით ჩვენს ვენელს მარტივენით და გასაგებად რომ თქვათ, მოკლედ ქრონიკული არტერიული უკმარისობა, ეს არის სინდრომი, რომლის დროსაც არტერიულ სისტემაში ირღვევა სისხლის მიმოქცევა, ფართოდ გავრცელებული დაავადება, რა თქმა უნდა, როგორც ჩვენ ქვეყანაში, ასევე ჩვენ სოფლიოში და ძალიან დიდ პრობლემას წარმოადგენს. მინდა ორი მარტივი ესეთ რო ვთქვათ გასაგებენაზე ძირითადი სიმპტომი გამოყო, ეს არის ათეროსკლეროზი და შაქრიანი დიაბეტი, რომელიც იწვევს ამ დაავადებას ძირითადად, სხვაც რა თქმა უნდა, მაგრამ ეს ძირითადი ორი სიმპტომი არის. პირველი ეს არის ათეროსკლეროზი, ყველასთვის კარგად ცნობილი ქოლესტერინი, რომელიც ამ არტერიის შიდა კედელში ვითარდება და წარმოიქმნება ათეროსკლეროზული ფოლაკი, რომელიც იწვევს ამ არტერიის შევიწროებას, დიდი მნიშვნელობა აქვს არტერიის ლოკალიზაციას და სხვადასხვა სიმპტომები შეიძლება გამოიწვიოს. Ну, მაგალითად, როცა გულისკვება სიზარღვებში ვითარდება, ამ დროს შეიძლება გულის ინფარქტი გამოიწვიოს,
თავის კვებავს სიძარღვებში შეიძლება ინსულტი გამოიწვიოს, მაგრამ ჩვენ ახლა ვსაუბრობთ ქვემო კიდურებზე და ამ დროს ხდება ხან გამოშვებითი კოჭლობა, ანუ გასაგებინაზე რო ვთქვა, როცა პაციენტი გადაადგილდება და ეს ათეროსკლეროზური ფოლაკი დროთა განმავლობაში ვითარდება ამ არტერიაში და ხდება ამ არტერიის შევიწროება, რამოდენიმე მეტრის გავლის შემდეგ პაციენტებს ეწყებათ ქვემო კიდურებში ტკივილი, ანუ კერძოდ წვივის კუნთების ტკივილი ეწყებათ. თუ რამოდენიმე წუთი გაჩერდებიან და შემდეგ ისევ გააგრძელებენ სიარულს. Ну амас თავისი ახსნა აქვს შეიძლება შემთხვევაში, როცა უკვე არის პაციენტი, რომელიც 50 მეც უკვე ვეღარ გადიან, ну ეს უკვე საგანგაშო მდგომარეობა, რა თქმა უნდა მოგმართონ და სპეციალური კურნალობა უნდა ჩაიტარონ. რა შეიძლება დიაბეტის დროს, რა თქმა უნდა დიაბეტის დროს პერიფერიული სისხლის მიმოქცევა, ესე რომ ვთქვა, წვილი-წვილი კაპილარები ზიანდება, პაციენტებს ხშირ შემთხვევაში უვითარდებათ გრძნობელობის დაქვეითება და საერთოდ არ აქვთ ხოლმე ეს იმით არის გამოწვეული, რომ ნერვის სისხლის მომარაგება არ ხდება დიაბეტის დროს და პაციენტ შეიძლება ისე გაიჭრას ფეხიდან სიტყვაზე ის გრძნობელობის ვერც იგრძნოს, შემდგომ მომართავენ ანგიოქირურგს, იქ უკვე სისხლის მიმოქცევა რა თქმა უნდა დარღვეულია და ხდება ამ ჭრილობის გაჭინაურება, არ ხორცდება, შემდეგ შეიძლება ინფექცია შეეჭათ და განგენამდეც კი მივიდეს საქმე. ანუ თითქოს და უმნიშვნელო პატარა ნაკადრის შესაძლებელია, რა თქმა უნდა ვერიგებენ და ხშირ შემთხვევაში როგორ ხდება დაგვიანებული შემთხვევები უფრო მეტია ვიდრე ადრეულ სტადიაზე, უკვე სანამ ბოლომდე არ შეაწუხებს პაციენტს, მანამდე არ მიმართავენ მოკლედ კი. ანუ უპირატესად მაინც ტერფზე ვითარდება ხოლმე ეს პრობლემა. უფრო მეტი ტერფზე ვითარდება, უკვე შორწასული ფორმები, თუმცა ფეხის გაცება მოდიან ხოლმე და უჩივიანო ფეხი უცივდება. თუ უფრო ხშირად ხდება ეს ზამთრის პირობებში, თუ ისედაც შევიწროებული არტერია და სიცივის პირობებში, დიახ, აი ფეხი უცივდება. ხოლმე ფეხის გრძნობელობის პრობლემა, რა თქმა უნდა, დაზიანებული ფეხი უფრო გრილი არის, ესე რომ ვთქვათ, ვიდრე და თვითონაც აღნიშნავენ, რომ ერთი ფეხი უფრო გრილი აქვს, მეორე უფრო გრილი აქვს. და უფრო და უფრო ის იწყება, აი პერიფერიული სიძარღვები რომ არის დაზიანებული, ქვედა მხრიდან, ანუ ტერფის მხრიდან იწყება თითების პრობლემა, უკვე მოდიან ხოლმე და უკვე განგრენა აქვს თითზე დაწყებული, მაგრამ ის შემთხვევაში უკვე იმდენად არის ეს ქსოვილი და თითი და როცა ჩვენ ვეუბნებით, რა თქვენ უნდა ეს თითი უნდა მოვაცილოთ, თუ ის სისხლის მიმოქცევა ნორმალურად არ იქნა აღდგენილი, რა თქმა უნდა არ შეხორცდება ეს ადგილი და ამიტომ უკვე კომპლექსურად მე ხდება ამის ჩარევა, რომ სისხლის მიმოქცევის ათეროსკლეროზის კურნალობა, ეს ოპერაციული გზა იქნება თუ კონსერვატორული კურნალობა იქნება და შემდეგ უკვე ის ხოვილის. აი ამ დიაგნოსტირებასთან დაკავშირებით ჩვენ ალბათ კიდევ ერთხელ დაგეკითხებით უფრო დეტალურად. ბატონო გიორგი, მანამდე ბატონ ლევანს დავაკითხები, რომ რა ხდება ქირურგიის ეროვნულ ცენტრში, როგორ ხდება? როგორ ხდება დიაგნოსტირება და რა არის ახალი თქვენს ინსტიტუტში ამ კუთხით? დიდი მადლობა კითხვისთვის. პირველ რიგში, როგორც ყველა ექიმი ვიცით, რომ პაციენტი როცა შემოდის ჩვენთან კაბინეტში, უკვე კარებიდან ვიწყებთ დიაგნოზის დასმას. როგორ შემოდის, როგორ რომელი ფეხით კონჭლოს, ფეხზე ვენები ეტყობა თუ არა, თუ ჩანს ხო? სახსარი ტკივა უფრო თუ სხვა პრობლემაა და უკვე ნახევარზე მეტი დიაგნოზი დასმული გვაქვს, ანა პაციენტი ჩვენთან მოვა და დაждდება და პირველ სიტყვას იტყვის. მე რა თქმა უნდა, კარგი სწორი და მოცულობითი ანამნეზის შეკრების შედეგად ჩვენ ვადგენთ იმას თუ პაციენტს რა პათოლოგია აქვს, არტერიული თუ ვენური და იქიდან თუ იქნება არტერიული პათოლოგია, რა თქმა უნდა პირველ რიგში ჩვენ სინჯავთ პულსაციას, თუ პულსაცია არ არის ქვემო კიდურზე, მე გადავდივართ უფრო ინსტრუმენტალურ კვლევებზე, როგორიც არის გოჩხის ინდექსის გაზომა, ეს არის კვლევა, როდესაც ჩვენ სინჯავთ წნევას ხრის არტერიაზე, სინჯავთ ქვემო კიდურის ყველაზე ბოლოს ტერფსურგის არტერიაზე, ტერფსზე ვაფარდებთ ამ გოჩწვევის ინდექსი და თუ არის 1-ზე ნაკლები, 0-ზე ნაკლები, უკვე ეს ნიშნავს, რომ პაციენტს აქვს ქრონიკული არტერიული უკმარისობა და ამის მერე ჩვენ უკვე ვრთავთ ვიზუალურ დიაგნოსტიკურ მეთოდებს, როგორიც არის ქვემო კიდურების არტერიების დუპლექს სკანირება, სადაც ვნახულობთ სად არის შევიწროება სიძარღვის, რა ტიპის ფოლაქია, როგორი შენება აქვს, თრომბია თუ ათეროსკლეროზული ფოლაქია, ეს ფოლაქი არის კალცინირებული თუ არა კალცინირებული, მოფლოტ მაგაზე გადავალთ ვენებზე, როცა ვისაუბრებთ და შესაბამისად აქ რო ვნახავთ, რომ არის ნამდვილად შევიწროება სიძარღვის, მე უნიშნავთ კატე ანგიოგრაფიას, რითაც უკვე სამგანზომილებაში უფრო მეტი სიზუსტი ვდგებულობ სიძარღვის დაზიანების ხარისხს. ასევე ხაზი მინდა გავუსვა, რომ ქირურგის ეროვნულ ცენტრში გვაქვს ძალიან მაღალი ხარისხის კატეს ეხოსკოპის აპარატურას და ასევე MRT აპარატურა,
რაც ჩვენ ანგიოქირურგებს აღჭირდება ხშირად, მაგრამ ჭირდება იმ შემთხვევაში, როდესაც პაციენტს აქვს ქრონიკული თირკმლის უკმარისობა, კრეატინინის მაღალი ციფრებია, მაგრამ ჯერ არ არის დიალიზზე და კონტრასტს ვერ ვიხმართ. იმიტომ რომ ეს გაუარესებს თირკმლის უკმარისობას. ამ დროს ჩვენ მიმართავთ და გვაქვს საშუალება და ჩვენ კლინიკაში რომ პაციენტს ჩაუტარდოთ MRT ანგიოგრაფია, რაც პრაქტიკულად არ მოითხოვს კონტრასტის ხმარებას და გვაძლევს სისხლძარღვების ანატომიის და დაზიანების ლოკალიზაციის სურათს და ძალიან მარტივი ხდება უკვე ამ დროს, რომ მიიღოს სწორი გადაწყვეტილება რა ტიპის ოპერაცია შესთავაზო პაციენტს. ხო, თუმცა ეს მხოლოდ და მხოლოდ ოპერაციული გზა არ არის ხოლმე და არსებობს მთელი რიგი სხვა გზები, რომელმაც შეიძლება თავიდან აღვაცილოს ქირურგიული ჩარევის გარდაუვალი აუცილებლობა. სწორედ ამ კითხვას დაგისვამთ მაშინ თქვენ ბატონო გიორგი და როგორ ხდება ზოგადად მსგავსი დაავადებების მკურნალობა? მოვიდა პაციენტი, დავსვით დიაგნოზი და მივიღეთ გადაწყვეტილება მისი მკურნალობის შესახებ. დიახ, რა თქმა უნდა, დავიწყო თავიდან, რომ ბატონმა ლევონმაც მოგახსენა შესაბამისი გამოკვლევების შემდეგ ვიწყებთ უკვე მკურნალობის ტაქტიკის გადაწყვეტას, სპეციალურ კონსილიუმი დგება ექიმების, რომლის დროსაც უკვე ვფიქრობთ, რა შეიძლება პაციენტს დავეხმაროთ. რა თქმა უნდა, მკურნალობა პირველი ეტაპი, ეს არის კონსერვატორი მკურნალობა, მაგრამ სამწუხაროდ ძალიან ცოტა არის ესეთი პაციენტები, წეღანაც ვახსენე, რომ დაგვიანებით მოდიან, რა თქმა უნდა, და უკვე კონსერვატორი მკურნალობა დაგვიანებულია და ვიწყებთ ოპერაციულ ჩარევას. რა შეიძლება ოპერაციულ ჩარევას, ეს ორი სახის არის, ეს არის ღია ჩარევა, ანუ გაჭრის წესი და მინი ინვაზიური, ეს ენდოვასკულარული ჩარევა, მოგეხსენებათ ეს ტენტი, ბალონი და ასე შემდეგ. ნუ ეს ყველაფერი განისაზღვრება გამოკვლევის შედეგად, რამდენ როგორი დაზიანებულია სიძარღვი, როგორია დაზიანებული სიდიდე, რამ ხელა აქვს სიძარღვის დაზიანების. ნუ ვთქვით ხოლმე თუ ახალგაზრდებში მაინც უფრო ღია ოპერაციები გავაკეთოთ, იმიტომ რომ გადატანის თვალსაზრისითაც ახალგაზრდებში უფრო ნაკლები არის გართულება, ხოლო უფრო ასაკენებში ვთქვით ეს მინი ინვაზიური ჩარევა. დიდი გახსნილი ოპერაციები თავისი უფრო კარგი მოსავლით გამოირჩევა. გართულება აქვს უფრო მეტი ასაკიანებს გადატანის თვალსაზრისით. და შედეგობრივად რომელი? შედეგი რეალურად რომ ვთქვათ, რომ ორივეს ერთნაირია, კალკულოთ დამზოგველი მეთოდია ეს მინი ინვაზიური მეთოდი, რომლის დროსაც გაჭრა. რა თქმა უნდა, ეს ქირურგის შრომა არის, თავარია მივიღოთ კარგი შედეგი. მაგრამ ჩვენ ყოველთვის მაინც ვთვლობთ, რომ მინი ინვაზიური მეთოდი ჩავერიოთ, ახსენა კიდევაც ბატონომ, გვაქვს შესაძლებლობა და აპარატი, რომელიც ნებისმიერ სირთულის ოპერაციაში გვიძლია გავაკეთოთ. ერთი ჭვრეტით ეს ბარძახის არტერიიდან შევდივართ ნებისმიერ არტერიაში და შეგვიძლია სტენტი ჩავაყენოთ, შეგვიძლია ბალონი ჩავაყენოთ და ისეთი სირთულის ოპერაცია გავაკეთოთ, როგორიც შეიძლება ითქვას, რომ აი თავარი სიზარღვის აორტის ანევრიზმის სტენგრაფტირება, მაგალითად გაჭრის გარეშე, რომელიც პაციენტი იზოგება და არც მუცლის გაჭრა უწევს, ასე შემდეგ და მცირედი პატარა განაკვეთებით ბარძახის არტერია ვახერხებთ დიდი ოპერაციების ჩატარებას. დიახ. იცით რა მინდა რომ დაგეკითხოთ, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ადამიანების დიდი ნაწილი ცდილობს როგორმე თავიდან აიცილოს ექიმთან ვიზიტი. დაიწყო თითქოს ყველაფერი მარტივად, ადრეთაც ხომ ქონდა ასეთი პრობლემა, მომიგვარდა, შეიძლება მოგვარდა კიდეც მართლაც ითრომა გაიარა, იყო ზედაპირული რაღაცა გაიარა. აი მინდა რომ თქვენი ყურადღება შეაჩეროთ ჩვენი მსმენელის ყურადღება, რამდენად მნიშვნელოვანია და როგორ მოგებულ პოზიციაში ამღარ მხოლოდ ექიმი, არამედ პაციენტიც, როდესაც სწრაფად ხდება რეაგირება მსგავს პრობლემაზე. რა თქმა უნდა, პირველ რიგში გამეორდებით, რომ ადრეულად მიმართვა ექიმთან მკურნალობის ყველაზე შეიძლება ერთი ტაბლეტით, ერთი ჭვრეტით, როგორც ბატონმა გიორგი თქვა, მოაგვარო პრობლემა. ან და საბოლოო ჯამში ჩვენ ვიღებთ ხოლმე ისეთ გართულებებს და ისეთ თვითნამკურნალე პაციენტებს, რომელსაც უკვე ამპუტაციის გარეშე ანუ რაღაც ნაწილი კიდურისა ხო, ანუ რაღაც ნაწილი კიდურისა უკვე დაკარგულია, უკვე მკვდარია, რომ მოდიან ჩვენთან და ამ ბოდიში თაი ექიმბაშებთან რომ დადიან 1000 გვარ მაზებს რო ხმარობენ და წამლებს და საბოლოო ჯამში მოდიან ჩვენთან უკვე დანაკარგით და ჩვენ უკვე სხვა გზა მკვდარს ვერ გავაცოცხლებთ და სანამ ეს მოხდება, ჯობია რომ იქამდე. რა თქმა უნდა, ყველაზე კარგი მკურნალობა პრევენცია და ამაზე ჩვენ რა თქმა უნდა ვისაუბროთ მოგვიანებით კიდე თუ რა პრევენციული ღონისძიებები გატარდეს, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანია, როდესაც პაციენტი იგრძნობს უსიამოვნო შეგრძნებას ქვემო კიდურში. აი ეს კითხვა მინდა და რა სიმპტომებია ესეთი, რომელიც დიახ. მიხვდი. და ორი სიმპტომი მინდა რომ გამოყო, რასაც უნდა მიაქციონ ყურადღება. პირველი არის რომ როცა დაწვებიან ფეხს მაღლა აწევენ
ლოგინზე დადებენ ან დივანზე და ტკივილია წებათ, ეს ნიშნავს, რომ პაციენტს სისხლის მიწოდება არ ყოფნის ქვემო კიდოში. და რო ჩამოწევს სიამოვნებს, ანუ ეს ნიშნავს, რომ სიძრაღვი არ შევიწროებული და ისედაც როცა ფეხს კიდე მაღლა აუწევთ, აღარ ყოფნის სისხლის მიწოდება პერიფერიისკენ, როგორც თქვით, ხო? გულის არტერიებიდან მიწოდება ქვემო კიდურებს სისხლი. და როდესაც ჩამოწევს უკვე გრავიტაციის ძალით რაღაც ნაწილი მაინც მიედინება ქვემო კიდურში და ამას შემოძახით მოსონებით ტკივილს. ანუ როცა ესეთი ტკივილი არის, ხო, გადადება, რა თქმა უნდა, ექიმთან ვიზიტით. ნიშნავს ფეხის დაკარგვას. ასევე ბატონმა გიორგი მაგნიშნა, როდესაც თავიდან ესე ეწყებათ ხოლმე, თავიდან გავლის 1 კილომეტრს და კუნთებში მოუჭერს. მერე შეუმცირდება 500 მეტრზე ჩამოდის. მერე ჩამოდის 200 მეტრზე და ჯერ კიდე არ მოდის ექიმთან. მერე ჩამოდის 100 მეტრზე და უკვე განგაში ზარს ცემენ. ზოგი თავიდანვე როცა 1 კილომეტრზე შეეზღუდა მოძრაობა რომ მოსულიყო, ხო, გადაიდებოდა ოპერაცია და შეიძლება არ დაჭირვებოდა კურნალობის შედეგად. მაგრამ არა, ელოდებიან, უკვე როცა გაუსადლესი ხდება ტკივილი უკვე მაშინ მოდიან და შესაბამისად ჩვენც უკვე სხვა აღარ გვშება რა თუ არა და ოპერაცია ჩატარება და ოპერაციებს რაც შეიძლება და დავამატებოთ მაგრამ რა თქვა ის არის რომ ჩვენ რა თქმა უნდა უდგებით ინდივიდუალურად ყველა პაციენტს ჩვენ შეგვიძლია როგორც ენდოვასკულარული ჩარევა იგივე ჩხვლეტით ჩატარება ნებისმიერი არტერიის და ქვემო კიდურზე რა თქმა უნდა ასევე შუნტირება ანუ ღია წესით თავისივე ვენით ან სიძაღოვან პროთეზით შუნტის გაკეთება. მაგრამ ამას განვიხილავთ ხოლმე იმის დამიხედვით პაციენტის გვერდითი რისკის და სარგებლის გათვალისწინებით. და ასევე თქვათ, როგორი დაზიანების არტერია, როგორი დაზიანებული ათეროსკლეროზული ფოლაკის სიგრძე, გავრცელება და ხუარცელდება მოხრით ადგილებში, როგორც არის მუხლი, საზარდული. როცა საზარდულში არის ათეროსკლეროზული ფოლაკი და პრობლემა, მაშინ უნდა გავჭრათ, გავასუფთავოთ და მერე გავაგზავნოთ ოპერაცია, სტენტირება, ბალონური ანგიოპლასტიკა. როცა მუხთან არის პრობლემა, იგივენაირად ვცდილობთ ხოლმე რომ სტენტი არ ჩავაყენოთ ისეთ ადგილზე, როგორც არის მუხლის არტერია, იმიტომ რომ ვიცით რომ შედარებით ცუდად მუშაობს სტენტი, ანუ გამავლობა სტენტის ხანგრძლივი არ არის, ამიტომ აქ შუნტირება ხუარჯობია, ამას გამიხილავთ. თუ პაციენტი მძიმეა და ვერც სპინალურ ანესთეზიას ვერ გაუკეთებთ, ხანახან არის ხომ ისეთი გულის უკმარისობა, რომ ვერც ვაწვენთ საოპერაციო მაგიდაზე პაციენტს, ხო? მაშინ უკვე ვფიქრობთ პუნქციაზე, ჩხვლეტით, რამენაირად სისხლი მაინც გაუშვათ, რომ კიდური არ დავკარგოთ და ვიღაც შევის უკვე. აღვადგინოთ რა. ამიტომ მაინც რაც არ უნდა ჩვენ ვისაუბროთ რაღაც მეთოდებზე, მაინც ყველა საბოლოო ჯამში გამოვდივართ პაციენტის ინდივიდუალური მიდგომიდან თუ მას როგორ პერსონალიზირებული მეთოდი. დიახ, დიახ. კი, ძალიან საინტერესოა. თქვენ ძირითადად აქცენტი გააკეთეთ ტკივილის სინდრომზე, რაც ყველაზე თვალშისაცემია და თუ გტკივა, უკვე მიდიხარ ექიმთან, ეს ყველა დაავადების პროცესია. მაგრამ ხوارსებობს ადამიანების კატეგორია იგივე რაზე და ჩვენ ველაპარაკეთ ჩაქრიანი დიაბეტის როც უდესაც ეს ნერვული იმპულსის განვადობა დაქვეითებულია კიდევ რა არის დამხმარე ჩივილები აი კიდურის ფეზე აი რომელიც შეიძლება რომ განგაშიშოთ დიაბეტიანებისთვის ვიტყოდი რომ ხაზ გაუსვავთ რომ ჩვევები უნდა გამოიმუშაონ რომ თითები ტერფი თითებს შორის სივრცე ყოველ დღე როადგებიან ლოგინიდან დაათვალიერონ და საღამოს რო დაწვევიან და ათვალიერონ სანამ ფეხსაცმელს ჩაისმევენ ხელით მოუსვან ფეხსაცმელს შეგით რომ ამი კენჭი არ იყოს ან არასწორი ზედაპირი იყოს თორე შეიძლება მთელი დღე ისე იაროს რომ საერთოდ ვერ გაიგოს და მე უკვე მივიღოთ მოჭერილიც არ უნდა იყოს მოჭერილიც არ უნდა იყოს რა თქმა უნდა და რა თქმა უნდა პირველ რიგში არის რომ კანის ფერის ცვლილება ნებისმიერი შეუხორცებელი ჭრილობა, უსიამოვნო შეგრძნება, დაბუჟება, ეგრეთ წოდებული ფერის შეცვლა. აი მე ვიცნობ დიაბეტიან ადამიანებს, რომლებმაც გადასარევად იციან ფეხზე პულსაციის გასინჯვა. მიჩვეული არიან ამბავს. და ეს ეთყობა კვიანმა ექიმმა თავის დროზე ასწავლა და ხშირად როცა უკვე ტებზურგზე რო პულსაციას ვერ იგრძნობენ, უკვე აუცილებლად ეს აგანგაშუა და კიდურის სიტყვა ყველაზე ადვილი შესაგრძნობია ხელით იგრძნობ კიდური არის თუ არა. სიანოზური კიდური, ფერშეცვლილი კიდური. ძალიან ძიმე პათოლოგიაა და არც ისე ხელწამოსაკრავი როგორც არიქა ვიყიდი წამალს და ექში და დავლ როგორც ხდება ხოლმე ზოგადად. ეს რაც შეეხებოდა არტერიებს, მაგრამ არანაკლები პრობლემაა ვენური დაავადებები და ვარიკოზი. ვინ ისაუბრებთ ვარიკოზე? დავიწყებთ, ესე იგი,
варикози ეს გავრცელებული როგორც ჩვენ საზოგადოებაშია, მაგრამ ჩვენ როგორც მედიცინაში განვიხილეთ როგორც ქრონიკული ვენური დაავადება და ქრონიკული ვენური უკმარისობა, ამ დროს ხდება რა? ქვემო კიდურების ვენებში ვენების მორფოლოგიური და ფუნქციური ცვლილებები იწყება, რასაც გამოეხატება პაციენტს შემდეგნაირად. ეს არის შეშუპება, სიმძიმის შეგრძნება, ვენების გამობერილობა, წვა, ქავილი. ანუ არტერია შეიძლება არ გეტყობოდეს გამობერილებას, მაგრამ ვენა ებერება თხოლმე და შესაბამისად ამის მიზეზი დიახ არა ბრძანეთ ერთ-ერთი ყველაზე რეალური მიზეზი რის გამოთაც განსაკუთრებით ახალგაზრდა ასაკში მიდიან ექიმთან სწორედ ეს არის რომ მოკლე გავა ვეღარ ჩაიჭო ვიზუალური პრობლემა და ქრონიკული ვენური დაავადებას რაც შეეხება მომართვიანობის ყველაზე ესეთი ხშირი სიმპტომი არის ფეხის შეშუპება. რადგანაც რა დავაკვირდით, რა თქმა უნდა, კივილი პირველი და მეორე არის ფეხის შეშუპება, იმიტომ რომ ეს ისე ჩანს თვალნათლივ რომ პაციენტებს უეშინიათ ხოლმე ფეხის შემოშუტა და ეგრევე მიდიან ექიმთან. და ეს რა თქმა უნდა პირველ რიგში სასიხალოა რომ კიდე არ ელოდებიან რაღაც სხვა გართულებას და მიდიან ექიმთან და ამ დროს ხდება ხოლმე დიაგნოსტიკა. და მიზეზი ატომას ქრონიკული ვენური დაავადება ვითარდება როგორც თავად ნაღნიშნე ანატომიდან არის რომ სისხლი რომელიც უნდა დაბრუნდეს გულისკენ ვერ ბრუნდება კარგად გულისკენ, იმიტომ რომ აქ გვაქვს რამდენიმე ფაქტორი. პირველი არის რომ საქლოვანი უკმარისობა, ანუ ეს სანამ ამაზე გადავალთ მოდი ჯობია ასე ვთქვათ, რომ გულისკენ დაბრუნებაში ხელს უწყობს სამი ფაქტორი: სარქულები, ჩვენი სუნთქვის რიტმი და ჩვენი წვივის კუნთების შეკუმშვა. ეხლაც რომ ჩვენ ზივართ და ფეხები გვაქვს მოძრაოთ, სისხლი კარგად არ მიდის გულისკენ. ამიტომ ესე უნდა ამოძრაოთ სულ. როგორც კი მოძრაობას დავიწყებთ, ეს კუნთები რო შეეკუმშება, მოუჭერს ვენებს და სისხლი გადაადგინდება გულისკენ კარგად. როცა რომელიმე ფაქტორი არის ამოვარდნილი, მაგათად პაციენტი დიდხანს დგას, დიდხანს ზის, ან ოპერაცია გაიკეთა და უმოძრაო პერიოდია, ხო? ამ დროს ხდება სტაზი, სისხლი კარგად არ მიდის გულისკენ, ვენები ფართოვდება, ეს სარქულები ერთმანეთს აღარ ეხება კარგად და სისხლი მეტი რჩება ქვემო კიდურში. სისხლი რაც მეტი დარჩება, კიდე უფრო გაიბერება ვენა, სარქლები კიდე უფრო დაშორდება ერთმანეთს და ამ ჩაკეტით წრეზე მივდივართ და ვიღებთ სარქლოვან უკმარისობას, მაღალ წნევას ვენებში, რაც უკვე ვითარდება შემდგომ ვარიკოზად გამოვლინდება პაციენტებში, შეშუპებად, სიმძიმის შეგრძნებად. ამ დროს რა ხდება ხოლმე კიდე, რომ გამავლობა ვენის კედლის იზრდება და სისხლის კომპონენტები გადადის ასე იგი კანქვეში, რაც უკვე იწვევს კანისფერის შეცვლას, ანთებას, თავისუფალი რადიკალების წარმოქმნას და ვიღებთ ხოლმე წყლებს. მიკროცირკულაციის დაღვას და წყლების გაჩენას და ასე შემდეგ. ხორების ხარჯს უკეთრ გაუარესებას პაციენტებში. ბატონო გიორგი, აბა თქვენ მითხარით ახლა ხდება ქირურგიის ინსტიტუტში ვენური უკმარისობების მკურნალობის საკითხში? კი ბატონო, მოკლედ ლევანი ექიმაც ახსენა რომ გასაგებია პაციენტი მოგმართავს ეს ვიზუალური დათვალიერების შედეგად, ну, перш, რა თქმა უნდა, გამობერილი აქვს ეს ვენები და გასაგებია რომ ეს ვარიკოზული დაავადება, მაგრამ უნდა აღვნიშნოთ ერთი ოქროს სტანდარტი, ეს არის ყველასთვის კარგად ცნობილი ქვემო კიდურების ვენების დუპლექს სკანირება, რის საფუძველზეც ჩვენ ვადგენთ იმ თავარი ვენა, ეგრეთ წოდებული დიდი კანქვეშა ვენა, რომელიც იმ სარქლების ფუნქცია როგორია შეგვით ვენაში, სისხლის ფუნქცია როგორ არის, დიამეტრი როგორი აქვს, სტანდარტული დიამეტრი რამდენად გადიდებულია, რამდენჯერ მეტი არის და ასე შემდეგ. ხოლო რაც შეეხება მკურნალობას, აი ამ გამოკვლევის შედეგად უკვე ჩვენ ასე რომ ვთქვათ, მორი სახის არის, რა თქმა უნდა, ეს არის ღია ოპერაცია, რომლის დროსაც სპინალური ანესთეზიით ხდება ოპერაციის ჩატარება, რასაც საზარდულში პაციენტს ხდება საზარდულის განაკვეთის წარმოება, რის შედეგადაც ეს ვენა უნდა ამოვიღოთ ფეხიდან. მეორე სტანდარტი ეს არის ლაზერული აბრაცია, რომელიც ერთი ჩხვლეტით, ანუ სპეციალურ ვენაში, დიდ საჩინო ვენაში ხოსკოპიის კონტროლით შევდივართ ერთი ჩხვლეტით. ამ დროს არც განაკვეთსა წარმოებთ, არც სპინალური ანესთეზია ჭირდება პაციენტს, ადგილობრივი ანესთეზიით ხოსკოპიის კონტროლით შევდივართ იმ ვენაში, დიდ საჩინო ვენაში, ესე რომ ვთქვათ, საზარდულამდე ჩართვის ვენაში, სადაც თავარ ვენაში ერთვება ეს დიდი საჩინო ვენა და იქიდან მოყოლებული ხოსკოპიის კონტროლით ვიწყებთ ამ ვენის ჯერჯერობით გაყუჩებას, სპეციალურ სნარის შეყვანას, ანუ შემოფარგლას, რომ იგვლინდება რეკსომილები არ დავწვას და გამოთიშვას, რა თქმა უნდა, იწყება ამ ვენის დაწვა, განადგურება. ესე რომ ვთქვათ,
რა თქმა უნდა, პაციენტის ეს უფრო კომფორტულია იმ ხრივ, რომ ოპერაციიდან 1 საათში, 9 საათში შეუძლია პაციენტს უკვე ადგესა თავისივე ფეხით წავიდეს სახლში და ესე თქვა ცირეხნიანი რეაბილიტაციის პერიოდი, თქვა რომ შეიძლება ითქვას, რომ საერთოდ არ აქვს პაციენტს რეაბილიტაცია, იმიტომ ნაკერების მოხსნა არ ჭირდება ასე შემდეგ. ღია ოპერაციიდან გასხვებით პაციენტს ეს დამზოგველია. როგორც ოპერაციული თვალსაზრისით ჩვეულებრივი ოპერაცია, ვიღაცისთვის შეიძლება ისე რომ გაიგონები ლაზერული აბლაცია, მაგრამ ჩვეულებრივი ოპერაცია უბრალოდ აქ პაციენტის დაზოგვა ხდება და რა თქმა უნდა ექიმის მეტი შრომა რომ ნაკლები ინვაზიური ჩარევა. კი, იცით რა მინდა რომ გითხოთ, აუცილებლად დაგვისვამენ ამ შეკითხვას. ხშირად მომისმენია ხოლმე რომ აი ხომ ზედმეტი არაფერი არ არის ის ვენა რომ მომშორდება ამ ვენიჩე იმის მოშორების შემდეგ როგორ იქნება რამდენად შევძლებ რა გართულებები მექნება ეს ლოგიკური კითხვა არის ადამიანისთვის რომელსაც არ აქვს ამედიცინო განათლება ხო რატომ ვაშორებთ თუ საჭირო არისო რატომ შეიქნა ეს პრობლემა ასე როგორც აღნიშნეთ ეს ვენა უკვე რომელსაც ჩვენ ლაზერული აბლაციით წვავთ ან ვიღებთ აღარ წარმოადგენს ნორმალურ ვენას. ანუ თავის ფუნქცია რაც არის ვენის რო სისხლი დააბრუნოს გულისკენ, აღარ ხდება პირიქით. ისი დატვირთვა ნაწილობრივ აღებული აქვს სხვა სისხლძარღვებს, ხო? კი და როდესაც ესეთი ვენა გვაქვს ორგანიზმში უკვე ის უკვე აღარ ასრულებს თავის ფუნქციას, პირიქით არ უღებს კანის კვებას, იქიდან გამომდინარე რომ ვენური სტაზი ხდება და ვენა ვენური სისხლი გულისკენ კაკათ აღარ ბრუნდება. ამიტომ ამ ვენის მოშორება, ხო? და ანუ ესე იგი აუმჯობესებს ქვემო კიდურის ვენურ სისხლის მიმოქცევას და შესაბამისად უმჯობესდება სიმპტომები. და როდესაც ეს ვენა უქმდება და უკვე ფუჭდება, ხო, სანამ ამოვიღებთ და ასე ვქოთ პათოლოგიური ხდება, უკვე სხვა ვენებს, როგორც აღნიშნეთ, იგივე ღრმა ვენებს უკვე აღებული აქვს თავისთავზე ეს ფუნქცია და უკვე სისხლი გულისკენ ღრმა ვენებით გადაადგილდება. მაგრამ როდესაც ეს ვენა გვაქვს ორგანიზმში, უკვე ღრმა ვენებიდანაც სისხლი გადადის ზედაპირულ ვენებში, რაც უფრო აუარესებს სისხლის მოქცევას. იარი ჭურჭელის პრინციპით. დიახ. გასაგები, ანუ ცუდი რაც არის, უნდა მოაშორო. კი. თუ კი აქვს ამის დიდი შესაძლებლობა. ეხა ჩვენ ძალიან საინტერესო გადაცემა გვაქვს, მაგრამ ცოტა ხანი უნდა შევჩერდეთ, სარეკლამო ჭრაზე უნდა გავიდეთ, რაც შეეხება ამ დაავადების პრევენციებს. ეს ამ მნიშვნელოვანი თემა ამ თემაზე სასაუბროთ, შემდეგ ჩართვაში დავბროდებით.